ჩვენი მომხმარებლები არიან ძირითადად ფერმერები, ვისაც სურს აწარმოოს ხორცი, კვერცხი, მზე, ყველი, რომელსაც ისევ ჩვენ მივირთმევთ. თუმცა საბოლოოდ მაინც ვიაზრებთ, რომ ჩვენ მიერ წარმოებული პროდუქცია ისევ ადამიანების ჯანმრთელობაზე აისახება. ანუ საწარმოში სულ ახალგაზრდებს ხედავ. რაც კიდევ ერთი კარგი ამბავია, მოკლედ, ქართული ბიზნესისთვის და მით უმეტეს სოფლის მეურნეობისთვის. მოკლედ, ყველაფრის შემოწმების შესაძლებლობა გვაქვს, რაც გვესმის, რომ მნიშვნელოვანი არის სწრაფად, რომ შეამოწმოთ. რა გამოწვევები გაქვს შენ? და ამის შესაბამისად უკვე ჩვენ ვქმნით რაციონსაც. რაციონს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს გუნდი ერთად ზის, ახალგაზრდული გუნდი ყავს. ეს გუნდი ერთად ზის და არჩევენ აქ სად რა როგორ ჩადონ. მოკლედ, ყველა ფაზის წარმომადგენლისთვის გვაქვს ასე თქვა საკვები. პატარა ასაკიდან პრესტარტერს ვეძახით ამას აქვს და შემდგომ უკვე სტარტერი, გროუერი, ფინიშერის ფაზა. მინდა რომ პროფესიონალისგან მოისმინონ ამაზე აზრი, რა ხდება საერთოდ, რისი უნდა გვეშინოდეს, რა რისკები არსებობს. არის შედეგზე ორიენტირებული, რომელიც უარყოფით ეფექტს არ იწვევს არადაირად და არის ყველაზე მნიშვნელოვანი. არ იწვევს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და მსხვილ ფერმის ცხოველების საკვების მწარმოებელ კომპანიაში, რომლის შესახებაც უამრავჯერ მომისმენია ჩვენი რესპონდენტებისგან და ძალიან მაინტერესებს ეს საწარმო როგორ მუშაობს, დარწმუნებული ვარ თქვენც და ამისთვის მოვედით აქ ფონიჭალაში. დღეს ჩემი გიდი და მასპინძელი არის ნათია ტყეშელაშვილი, ხარისხის კონტროლის მართველი და ნუ მოკლედ ვინც ხარისხის მთელ ჯაჭვს იცავს. დღეს მინდა მთელი საწარმო ციკლი ვნახოთ თქვენ საწარმოში რა ხდება, როგორ ხდება და როგორ აწარმოებს ეს კომპანია საკვებს, რომლითაც მარაგდება საქართველოს ფერმების ძალიან დიდი ნაწილი. კომპანიას მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ მასშტაბურად აქვს აღქმული ხარისხის მნიშვნელობა და კომპანია იაზრებს, რომ ჩვენ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლი ვართ სასურსათო ჯაჭვში გენერალურად. ანუ ერთის მხრივ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი მომხმარებლები ფერმერები არიან ძირითადად, თუმცა საბოლოოდ მაინც ვიაზრებთ, რომ ჩვენ მიერ წარმოებული პროდუქცია ისევ ადამიანების ჯანმრთელობაზე აისახება. ამიტომ მოკლედ ამ გააზრებით მართავთ ხარისხის კომპანიაში. თქვენი რგოლი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. კი ბატონო, ანუ აქედან იწყება რეალურად სასურსათო უსაფრთხოება გენერალურად და ჩვენი მისია ზუსტად ამიტომ არის ცილის ხელშეწყობის მხარდაჭერა და მეორეს მხრივ ის, რომ ჩვენი უნებლობა არ მთავრდება, რომ ჩვენ ფერმაში არსებული ცხოველები იყოს უნებელი და ჩვენმა მომხმარებელმა, ასე ვთქვათ, მიიღოს ის სარგებელი, რასაც ასე დავპირდით. ასევე ვიაზრებთ, რომ ჩვენ გვიბრუნდება, მეც, თქვენც მათ შორის ის შედეგები, რაც შეიძლება სავალალოც აღმოჩნდეს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის უნებლობაც, ხარისხიც ჩვენთვის ერთმნიშვნელოვნად განუყოფელი ცნება არის. აქ არ იწყება მოკლედ ხარისხი, იწყება მომწოდებლების შეფასებით, სანამ ჩვენთან ნედლეული მოვა, იქამდე უკვე ვიცით, ვინ არის მისი მომწოდებელი, მწარმოებელი, რა სისტემები აქვს დანერგილი, როგორ იცავს ხარისხს და უკვე ამის მერე ვადასტურავთ, რომ საერთოდ ჩვენამდე მოვიდეს რაიმე ნედლეული, ხო? ანუ პირველი არის ნედლეულის მიღების ნაწილი, ხო? იქ შემოსასვლელში ნახავდით, სასწორი არის, იწონება ტვირთი, დეზობარიერს გადის და შემდგომ ესე წრეს არ ტყავს, მოკლედ და უკან გვაქვს მიღების წერტილი. პირველი ეტაპი არის ნედლეულის ხარისხის კონტროლი. და როგორ ხდება ეს პროცესი? როგორ ხდება? ეხლა წავიდეთ მაშინ ლაბორატორიას განახებთ. გვაქვს ჩვენი შიდა ხარისხის კონტროლის ლაბორატორია და იმ ლაბორატორიაში უკვე მას მერე რაც უკვე შემოწმებული ყავს მომწოდებელი, აუდიტებსაც კი ვაკეთებთ, მივდივართ უშუალოდ ადგილზე, ძალიან ბევრ ქვეყანაში ვართ ამის გამო ნამყოფი, საიდანაც სატდობთ მომწოდებლებით. და ამის მერე მოკლედ აუდიტს, როდესაც ამ ხარისხი დაადასტურებს, რომ კი ეს სანდო მომწოდებელი აქვს, ყავს ჩვენი სანდო მომწოდებლების სია და ამის საფუძველზე უკვე ხდება უშუალოდ ნედლეულის მოწოდება და რა თქმა უნდა, მე ნედლეულიც ცალკე კონტროლს გადის. გვაქვს ჩვენი შიდა სპეციფიკაციები, რას უნდა აკმაყოფილებდეს ნედლეული, ეს მომწოდებლისთვის ძალიან მკაფიო არის, გასაგები უნდა იყოს და ამის შესაბამისად უკვე ვამოწმებთ შიდა ტესტებს ვატარებთ, ასევე შეიძლება გარე ლაბორატორიების მხარდაჭერაც დაგვჭირდეს, თუმცა ძირითადი ანალიზების შესაძლებლობა შიგნით შიდა ხარისხის ლაბორატორიაში გვაქვს. მე როგორც ხვდები, თქვენ აბსოლუტურად იცავთ საერთაშორისო სტანდარტებს და მოთხოვნებს.
რამდენი წელია რაც თქვენ პოზიციონირებთ ქართულ ბაზარზე? კომპანია, ასე ვთქვათ, 2009 წლიდან ფუნქციონირებს. თავიდან სრულიად სხვანაირ გარემოში ხდებოდა წარმოება. პირველი, ასე ვთქვათ, მიქსერი ჩვენ ცნობილი ფოტოს მე თუ შესაძლოა მოგეცემა განახებთ. პირველი პროდუქტი დავამზადეთ ძალიან ესე მარტივად აღჭურვილ გარემოში. მოკლედ, უბრალოდ შერევას ვახორციელებდით და ამის მერე უკვე სივრცეები შევიცვალეთ და დღეს მე-15-16 წელს უკვე ასეთ ახალ მოდიფიცირებულ საწარმოში ვიმყოფებით, რომელიც თანამედროვე სტანდარტებით არის აწყობილი, ზონირება, ფიზიკური განლაგება, ინფრასტრუქტურა მაქსიმალურად არის ახალ სტანდარტებთან თანხვედრაში და ხო, დაახლოებით 15-16 წელია უკვე მოკლედ ამ სფეროში ვართ. საწარმო სპეციფიკა ეგეთი არის, მაქსიმალურად სწრაფი, ზუსტი პასუხები უნდა გქონდეს, რომ მალე მიიღო გადაწყვეტილებები. ეს წარმოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, შესაბამისად გვაქვს სწრაფი ანალიზატორები. აგერ ხედავთ ნირი გვაქვს, რომელიც გერმანული აპარატი არის, საკმაოდ არ დავასახელებ თანხას, მაგრამ თანამედროვე დანადგარი არის, რომელიც ერთ წუთში გაძლევს ხარისხობრივ პარამეტრებზე ინფორმაციას, ანუ რამდენი აქვს ტენი, პროტეინი, ცხიმი, ნაცარი, მინერალები. ანუ ასკანერებს მოკლედ მასას, რაც შიგნით ჩაიდება და კითხულობს რა მონაცემები აქვს ნუტრიციოლოგიურად, ასე ვთქვათ. ნედლეული არის შუა შემთხვევაში ის პროდუქტები, რომელსაც ვიყენებთ პროდუქტის საწარმოებლად, ხო? ეს ნედლეული რაც არის, ძირითადად ვსხვილავთ, რომ დავაჯგოთ მარცვლეული არის შროტეული, არის მინერალები, არის პრემიქსები, რომელიც ცოტა ვიტამინ მინერალური დანამატების ერთობლიობა არის ამინომჟავები და ასეთი ტიპის მასალები, რომელსაც ვიყენებთ პროდუქტის საწარმოებლად. ვისგან იღებთ ამ ნედლეულს? ფერმერებისგან ძირითადად თუ კონკრეტული კომპანიები გაწოდიან ამას? გაჩნია რა ტიპის ნედლეულზე ვსაუბრობთ ხა? მარცვლეულს ვიღებთ ადგილობრივებისგანაც და შემოგვაქვს მაგალითად იმპორტით მეზობელი ქვეყნებისგან, მათ შორის ასევე შროტეული რაც არის მაგალითად სოიოს შროტი, მზესუმზირის შროტი, ესეც ანალოგიურად ძირითადად იმპორტირებული არის. ამ შემთხვევაში შემოგვაქვს უკრაინიდან, გვაქვს ესეთი პრაქტიკა. კატო არის, ქერი არის, ადგილობრივიც არის ხოლმე ძირითადად. ადგილობრივი ფერმერებისგან ვიღებთ. პრემიქსები ძირითადად ევროპის ბაზრიდან შემოგვაქვს, იმიტომ რომ მაღალ ტექნოლოგიური დანამატი არის და მნიშვნელოვანი არის, რომ ხარისხი იყოს დამაკმაყოფილებელი. აი, მაგალითად იონჯა არის, რომელიც იტალიიდან შემოგვაქვს, GMP სერტიფიცირება აქვს იმ საწარმოს, მე თვითონაც მაქვს ნანახი, როგორ აწარმოებენ, მოსავალს როგორ იღებენ, როგორ ამოწმებენ, როგორ აგრანულებენ, როგორ ინახავენ. სრულად GMP სერტიფიცირებული მომწოდებელი არის. ამიტომ ვცდილობთ, რომ დავაბალანსოთ, ეხლა არ ვამბობ ყველაფერში პრემიუმის გვაქვს, თუმცა ჩვენ გვესმის რისკები, სად რა რისკები არსებობს და ამის შესაბამისად რა მოთხოვნილება ბაზარზე, ბაზრების შესაბამისად და როგორც ასე ვთქვათ, ჩვენი გამოცდილებით ვხვდებით მოკლედ რა არის მნიშვნელოვანი, რა შეიძლება ასე ვთქვათ, შესაბამის სტანდარტში მოაქციო და ამის მიხედვით გვაქვს ეს პოლიტიკა დადგენილი, შესყიდვები დალაგებული და მთელი ხარისხის სისტემა შემდგომ მიბმული. ამიტომ აქ მოკლედ დამატებით კიდევ ერთხელ ვამოწმოთ. ერთია რომ სადღაც ვნახეთ მომწოდებელი, რაღაცა შევაფასეთ, რაღაცა დოკუმენტები გამოვითხოვეთ, მაგრამ მეორეა რომ ნედლეულს რომ ვიღებთ, იმას კიდევ ერთხელ ვამოწმებთ აუცილებლად ყოველ ეტაპზე არც ერთი ნედლეული ჩვენს საწარმოში ისე არ შემოდის, თუ არ გაიარა ხარისხის კონტროლი, ანუ ანალიტიკა კონკრეტული და ეს უკვე ცალსახად ხელშესახები მონაცემები არის, რომელსაც ახლა დამატებითი ინტერპრეტაცია არ ჭირდება, მარტივია, ხო, ცილამდე უნდა გქონდეს, ამდენი აქვს, რაღაცა კონკრეტული უნებლობის მაჩვენებლები ამდენი უნდა გქონდეს, ამდენი აქვს და უკვე ამას ძალიან მკაცრად ამის შესაბამისად ხდება დადასტურება რა. და ნუ ერთ-ერთი სწრაფი ანალიზატორი ხშირად გქონია кейსები, რომ ზოგიერთ ქიმიურ ლაბორატორიაზე მეტად ზუსტიც არის, იმიტომ რომ ეს სპექტრი დაკალიბრებული არის ჰოლანდიური ლაბორატორია არის, მოკლედ, რომელიც აკალიბრებს ამ დანადგარს, ასე ვთქვათ და იქაური ანალიზები, ცოტა უფრო ზუსტია, იმიტომ რომ მატრიცა ჩვენი პროდუქტების ცოტა განსხვავებული არის, რაც ადგილობრივ ბაზარზე ლაბორატორიების კონტროლის ნაწილში ცოტა გადაცდენები არის ხოლმე, ამიტომ ამის კონტროლსაც ვაკეთებთ, მოკლედ.
რაც შეეხება დანარჩენ ანალიზებს, ვამოწმებთ ფიზიკურ მაჩვენებლებზეც, მტრიანობა არის, ფიზიკური დაბინძურება არ უნდა მოყვებოდეს ხმარცვლეულში, არის ეგეთი რისკები, რომ რაღაცა ფიზიკური დაბინძურება, ფიზიკური საფრთხე მოყვეს, ან რაღაცა ბოტანიკური დაბინძურება მოყვეს, სარეველები მოყვეს, რაც ტოქსიკური არის ჩვენი ცხოველებისთვის. ამიტომ ასეთ შეფასებებსაც ვაკეთებთ. და ტენიანობა, რაც შენახვის უნარიანობისთვის არის მნიშვნელოვანი და შემდგომ კიდე დასაწყობების პროცესში სხვანაირ რისკებს მერე ინიცირებას უკეთებს. ამიტომ მოკლედ ყველაფრის შემოწმების შესაძლებლობა გვაქვს, რაც გვესმის, რომ მნიშვნელოვანი არის სწრაფად რომ შეამოწმოთ. დანარჩენი უკვე მონიტორინგს ექვემდებარება, დასაწყობების პროცესში იქნება ეს თუ შემდგომ მიწოდების მერე მაგალითად. ნათია, საერთოდ ჯამში რამდენ პროდუქტს აწარმოებს თქვენი კომპანია? სახეობრივად მე თუ სწორად მახსოვს, ვიცით 100-მდე სახეობრივად საკმაოდ 100-150 ხო, 100-150 პროდუქტია. ნათია, როგორც ხვდები, ეს არის გული თქვენი საწარმო, სადაც შედეგი ჩაასულა. კი ბატონო, ბევრი წერტილი, სადაც ამ მნიშვნელოვანი საქმე ხდება სამწუხაროდ იქ მისვლა უსაფრთხოების ნორმების გამო ვერ ვახდენთ, მაგრამ კადრებში აუცილებლად ნახავთ ამ ყველა პროცესს. ნათია, მე მაინტერესებს ვინ არის თქვენი მომხმარებელი, უშუალოდ მინდა რომ პროდუქციაზე ვილაპარაკოთ მეტი, პროდუქციის უპირატესობებზე და ვინ ხდება საბოლოოდ თქვენი მომხმარებელი ბაზრის რა ნაწილს აკმაყოფილებთ სოფლის მეურნეობის ნაწილში. ჩვენი მომხმარებლები არიან ძირითადად ფერმერები, ვისაც სურს აწარმოოს ხორცი, კვერცხი, ძე, ყველი, რომელსაც ისევ ჩვენ მივიქმნებთ. ამიტომ ჩვენ მათთვის გვქნით პირველ რიგში პროდუქტს და გვესმის, რომ შემდგომ ისევ გვიბრუნდება ჩვენ როგორც მომხმარებლებს მარკეტებში და ვცდილობთ, რომ ვიყოთ სანდო პარტნიორები და შევთავაზოთ მაქსიმალურად მათზე მორგებული პროდუქტები. ჩვენი უპირატესობა პირველ რიგში არის სტაბილურობა, ის რომ რასაც ვამზადებთ გვესმის, რომ მნიშვნელოვანი არის, რასაც ეტიკეტზე ვწერთ, რასაც მომხმარებელს პირდებით, ის უნდა იყოს შედეგით და შედეგშიც უნდა აისახოს. ამიტომ ფერმერისთვის ჩვენ ვართ სანდო პარტნიორები, რომლებიც აწვდიან მუდმივად ისეთ პროდუქტს, რომლის მოლოდინიც აქვს პირველ რიგში და იღებენ იმ შედეგებს, რა შედეგების მოლოდინიც აქვს. იქნება ეს კონვერსიები, გამოსავლიანობა ხორცის, კვერცხის, ცხიმის, რძის, ხომ ჩვენ ამისთვის ვშრომობთ და ჩვენი სისტემაც ამას უზრუნველყოფს პირველ რიგში, რომ უნებელი და ხარისხიანობა უკვე იგულისხმება ზუსტად ეს ამ ფაქტორების დაკმაყოფილება, რომ ჩვენმა კლიენტმა მიიღოს სასურველი შედეგი თავის ფერმაში. ხო, ამას როგორც ვახწავთ ახლა არის, რა თქმა უნდა, რომ ერთია რომ პროდუქტი მიაწოდო, ხო, მუდმივად ხარისხიანი პროდუქტი, მაგრამ მეორეა რომ ჩვენ ამას ვაყოლებთ ჩვენს ცოდნას, გამოცდილებას, იმიტომ რომ სხვა ფაქტორებიც მოქმედებს შედეგიანობაზე. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ რომ ხარი დავუჭიროთ მის ცოდნის განვითარებასაც, როგორ მართოს ფერმა, დიახ, კონსულტაციები. და დიახ, და პროდუქტზე კიდევ უფრო დეტალურად რო თქვა, რაციონებს ქმნით ძალიან მიზანმიმართულად, ხო? ჩვენ რო გვესმის, რომ პროდუქტის მიზანი არის კონვერსიაზე შედეგიანი, კონვერსიის შედეგი, კონკრეტული მაჩვენებელი. ჩვენ რო გვესმის ფერმის მოცემულობა, ხო, რაციონიც ამის შესაბამისად იქნება. არ არის რომ რაღაცა სტერილურ გარემოში ასე ვთქვათ, რაღაცა ისეთ გარემოში წარმოგვიდგენია, რომ არის სიტუაცია და რაღაცა იდეალურ რაციონებს ქმნით. ჩვენ გვესმის გამოწვევები, რის წინაშეც დგას ჩვენი მომხმარებელი, ჩვენი ფერმერები და ამ გამოწვევის საპასუხოდ რაღაც შემთხვევაში მათთან კომუნიკაციის საფუძველზეც, ხო, რა გამოწვევები გაქვს შენ და ამის შესაბამისად უკვე ჩვენ ვქმნით რაციონსაც. რაციონს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სწორად იყოს შემუშავებული და ეს რაციონები და ჩვენი რაციონების და ფორმულაციის გუნდი, მათ შორის კვების ტექნოლოგიები ყავს, ვეტერინარული ჯგუფი, ტექნოლოგიების ჯგუფი, საკმაოდ ფართო წრე მუშაობს რაციონების სწორად შემუშავებაზე. ჩვენი ფორმულატორების ჯგუფი მაგალითად საერთაშორისო მასშტაბით გადიან კონსულტაციებს, ხო? ჩვენ არ ვამბობთ, რომ დღეს ყველაფერი ვიცით, ჩვენ ვამბობთ, რომ ყველაფრის სწავლა შეგვიძლია და ყველა გამოწვევაზე, უფრო გამოწვევებზე ვკონცენტრირებთ. ჩვენი მიზანი არ არის უბრალოდ რაღაცის კეთება, ჩვენი მიზანია შედეგზე ორიენტირება და სტაბილურად ამ შედეგის მიწოდება ჩვენი კლიენტისთვის. ამიტომ მოკლედ ვცდილობთ თან სწავლობთ, თან რაღაცებს ვაუმჯობესებთ. ბეგში ყავს ძალიან ძლიერი წარმოების ტექნოლოგიების ჯგუფი,
ხარისხი, წარმოების ტექნოლოგია, წარმოვიდგინეთ, ფორმულაცია, ლაბორატორია ერთად მუშაობენ ვეტერინარების კონსულტაციის საფუძველზეც მათ შორის, რომელსაც ველიდან გამოწვევები მოაქვს, ეს გუნდი ერთად ზის, ახალგაზრდული გუნდი ყავს, ეს გუნდი ერთად ზის და არჩევენ აქ სად რა როგორ ჩადონ, მოკლედ და ასევე ერთია რომ შენ მოიფიქრო, მაგრამ მეორეა მე ეს გააკეთო უკვე ტექნიკურად საწარმოში და აქ შემოდის უკვე ის ფაქტორები, რომ ტექნიკური ხაზი იყოს, ტექნიკურად გამართული, სასწორები იყოს დაკალიბრებული და ყველაფერი, ასე ვთქვათ, შენი მცირე დოზებს, რომელიც რაციონში გათვლილი გაქვს, აუცილებლად იმ რაოდენობით ჩავიდეს პროდუქტში და ჰომოგენურად გადაერიოს და ამის ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ჩვენან. გვესმის ჰომოგენურობის საკითხი, გვესმის ქროს კონტამინაციის საკითხები და მოკლედ ძალიან ისე ყურადღებით ვეპყრობით იმას, რომ მთელი ეს პროცესი იყოს გამართული, რომელიც ზუსტად ამ სტაბილურობის მას გვაძლევს შესაძლებლობას. ძალიან მიხარია, ვფიქრობ ესეთი კომპლექსური მიდგომა საქმეში არის ძალიან quality by design. Food safety by design ამას ვეძახით ჩვენ. ძალიან მაგარია და წარმატებებს გისურვებთ. მიხარია, რომ ასეთი მიდგომები გაქვთ და ქართულ ბაზარზე ასეთი კომპანია არსებობს. ძალიან მაგარია. საბოლოო ჯამში მე მაინც მინდა ჩაშლილად უთხრა ჩვენს მაყურებელს, რა პროდუქტებს თავაზობთ კონკრეტულად ფერმებისთვის, რომელი ცხოველებისთვის კონკრეტულად. ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტი რომელია თქვენ საწარმოში? აი ამ დეტალებზე მინდა რომ ვისაუბროთ მოკლედ. ან ძირითადი პროდუქტები ხა გვაქვს ფრინველის საკვები, რომელიც არის ბროილერისთვის, ანუ ხორცის, ასე ვთქვათ, მიმართულებით, რომელიც გამოყავთ სახეობები, მეკვერცხულების მიმართულება გვაქვს, ფრინველის მიმართულებით, ნუ ღორის საკვები გვაქვს ორი ბრენდი აქვს, პიგმაქსი, სანდო, ასევე საქონლის მიმართულება, ასევე მეხორცული, მერძეული მიმართულებით, საქონელის ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. ცოტა კიდე სხვანაირი ის გვაქვს, ასე ვთქვათ, ურთიერთობა ამ მიმართულებასთან, ვცდილობ ძალიან რომ განვავითაროთ კიდევ უფრო მეტად. გვაქვს ასევე მებოცრეობა, მწყერის საკვები, გვაქვს კიდევ და ნუ ფაზები რო აღვნიშნო, ხო? ანუ ბროილერისთვისაც, ღორისთვისაც, საქონისთვისაც, ანუ ყველა ფაზის წარმომადგენლისთვის გვაქვს, ასე ვთქვათ, საკვები. პატარა ასაკიდან პრესტარტერს ვეძახით ამას აქვს და შემდგომ უკვე სტარტერი, გროუერი, ფინიშერის ფაზა. ღორშიც, საქონელშიც, ბოცვერშიც ყველგან და ნუ აქაც კიდევ ერთხელ განმეორდები, რაციონები განსხვავდება, სხვადასხვა მნიშვნელობა აქვს თითოეულ ფაზაზე, ანუ სად როგორი ტიპის საკვებს მიაწვდი, ამიტომ არის ეს კონსულტაცია ხდება ყველა შემთხვევაში მომხმარებელთან, რომელიც იძეს თქვენს პროდუქტს. აი ეტიკეტსაც რომ გაეცნოთ, ეტიკეტზეც საკმაოდ გულდასმით, აი ძალიან ბევრი ვეცადეთ, რომ ეტიკეტზეც კი დაგვეწერა კვების რეკომენდაციები. ფაზების მიხედვით არის განაწილებული, როგორ გადაურიო საკვები, როგორ მიაწოდო და ერთის მხრივ მოკლედ უშუალოდ ტომარაზეც არის დატანილი, გარკვეულწილად რაც შევძელით რომ დაგვედია, ასე ვთქვათ, კვების რეკომენდაციები და მეორე ძალიან ახლო ურთიერთობა გვაქვს, ხომ გვაქვს მივლინებები ფერმებში და გვაქვს რა თქმა უნდა ცხელი ხაზი, გვაქვს კლიენტებთან კომუნიკაციის ქსელიც, ასე ვთქვათ, სადაც ასევე ვცდილობთ რომ მათთვის სასურველი ინფორმაცია, ხელმისაწვდომი გავხადო. ვატარებთ სემინარებს, კონფერენციებს, აი წელს მაგალითად ქონდა poultry სემინარი, მაისის თვე იყო თუ სწორად მახსოვს, ადგილზე ჩვენ ვისაც მიგვიწვდებოდა ხელი დავპატიჟეთ ამ სემინარზე და ჩამოვიყვანეთ საერთაშორისო კონსულტანტები, რომლებმაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიაწოდეს ჩვენ ასეთ ფერმის მენეჯმენტზე, ჰიგიენის დაცვის მნიშვნელობაზე, წყლის ჰიგიენაზე, როტაციებზე, ანტიბიოტიკების, ასე ვთქვათ, რომელსაც ფერმერები იყენებენ ხოლმე საჭიროების შემთხვევაში და კვებასთან ამის კომბინირებაზე, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ განმეორდები, შედეგზე ორიენტირება არის მნიშვნელოვანი, კი, მარტივი არის, ეს ერთიანი პროცესია, ხოლო ცალკე საკვებით პირობითად არ მიიღწევა თუ იქ ყველა სხვა ხელშემწყობი ფაქტორები არ არსებობს, ხო? დიახ, ანუ გაცემთ მარტივი, ხა რაღაც აწარმოო და ნუ კაი, მე ამას ვყიდი უბრალოდ და უბრალოდ უფრო გულიანი, უფრო სანდო, უფრო მხარდამჭერული ის გვაქვს ჩვენ სტრატეგია შემუშავებული, რომ ჩვენ მივეხმაროთ კიდეც მომხმარებელს, რომ შედეგები და წარმატებული იყოს მისი ბიზნესი მათ შორის და ამაში ვცდილობთ, რომ რაც შეგვიძლია მხარი დავუჭიროთ. ჩვენ ვისაუბრეთ საკვებ დანამატებზეც, რომელიც ასე ვთქვათ, ხშირად რაღაცა
კითხვებს იწვევს ხოლმე და სკეპტიკურად უყურებენ ზოგადად საკვებ დანამატებს და არსებობს ბევრი მითი, ბევრი შეიძლება რეალობაც არის. ამ კუთხით თქვენ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ პირდაპირ თქვენს ინტერესებში და საქმეში გადის და მოიცავს, რაც უნებლობას ეხება, ხარისხს ეხება ამ კუთხით და მინდა თქვენი ცოდნა გაგვიზიაროთ ამ კუთხით, იმიტომ რომ მართლა ძალიან ხშირად კი პრემიქსები, მაგალითად ჩვენი გადაცემის კომენტარების ველში უამრავი კითხვა იწმის ხოლმე და მინდა რომ პროფესიონალისგან მოისმინონ ამაზე აზრი, რა ხდება საერთოდ, რისი უნდა გვეშინოდეს, რა რისკები არსებობს და რამდენად უსაფრთხო ვართ ამ ყველაფერში. ხო, ანუ პრემიქსებს ახლა იდეაში ჩვენ რო გავმარტოთ რა არის პრემიქსი, ეს არის ვიტამინების და მინერალების ერთობლიობა, ანუ აი ძალიან მარტივ ენაზე რო ავხსნათ, ადამიანებსაც გვჭირდება დაბალანსებული საკვები, ხო? ჩვენ რეალურად რასაც ვაწარმოებთ არის სრულყოფილი დაბალანსებული საკვები, ასე ვუწოდებთ ჩვენს პროდუქტს. ეს ნიშნავს, რომ ეს პროდუქტი მინერალური, ვიტამინური საჭიროებებსაც უნდა აკმაყოფილებდეს, ხო? დიახ. ამ შემთხვევაში პრემიქსი არის ზუსტად ის ვიტამინ მინერალური დანამატების ერთობლიობა, რომელიც გარანტირებულად იცი რომ გაქვს. ასე თქვა, რომლის შემცველობაც იცი, რომელიც ვალიდურია, ვერიფიცირებული აქვს, ანდო მომწოდებელი ყავს და შენ რომ ამას ჩაამატებ საკვებში, შენ გარანტირებულად ან სტაბილურობა ზუსტად აქედან მოდის, იმიტომ რომ უბრალოდ ცილა, ცხიმი, ასე ვქოთ და სხვა ესეთი ხარისხობრივი მაჩვენებელი, რომელიც უფრო მეტად ვიცით და გაგვიგია, ხო? ანუ ვიტამინური და მინერალური კომპლექსის გარეშე იმ შედეგს საბოლოო ჯამში მაინც ვერ გადადის. ამიტომ აქაც მნიშვნელოვანი არის გარანტია იმისი, რომ შენ რაც თქვი და რაც ცხოველქმედებას ფიზიოლოგიურად ჭირდება, ასე ვთქვათ, რაღაცა ცილა შეითვისოს, რაღაცა თავისი ცხოველქმედებისთვის მნიშვნელოვანი პროცესები წარმართოს ორგანიზმში, ამას ჭირდება ვიტამინები და მინერალები და შენ თუ როგორც ფერმერი მუდმივად კონკრეტულ საკვებზე ხარ, ყავს, ჩვენ საკვებზე ყავს, რა თქმა უნდა, სჭირდება მას გარანტირებულ წყარო ვიტამინების და მინერალების. ამიტომ ჩვენ ასე ვუყურებთ ამას, ვის არ არის რაღაცა ქიმია, ასე ვთქვათ, ესე ტერმინით მოიხსენიებენ ხოლმე. ეს არის ის საჭირო ელემენტები, მიკროელემენტები, რომელიც ორგანიზმს სჭირდება ფიზიოლოგიურ ცხოველქმედებისთვის. ორგანული ბუნებრივი როგორც ისახეთ, არ არის ქიმიკატებს არ შეიცავს, ხო? სინთეზურით შეიძლება იყოს, თუმცა მოდი ესე დავაპარალელოთ აი ადამიანზე რო გადავიდეთ, ხო? ჩვენც ხო გვჭირდება ზოგჯერ რაღაცა სიმპტომები, როდესაც გამოგვივლინდება, მივდივართ ექიმთან, ექიმი გვინიშნავს წამლებს, ვიტამინებს გვინიშნავს, გვინიშნავს ავის რკინას გვინიშნავს, ხო? ეს ყველაფერი ხო ასევე სინთეზური გზით მიიღება, ხო? ეს რატომ არის საჭირო? იმიტომ არის საჭირო შენ როდესაც სტანდარტულად იკვებები, რაღაცას ვერ აბალანსებ, ხო? ეხლა შენ ხო არ ფიქრობ მე რაციონი დავაბალანსო იმ დონეზე, რომ რკინები, ვიტამინები და ისინი საკვებიდან მივიღო, ხო? ეგ არა. ამიტომ გჭირდება დანამატი. დაახლოებით ესეთი ლოგიკაა ცხოველისთვისაც. ის რომ ბალახს, ასე ვთქვათ, თუ საკვებს მიიღებს, ის შენ თუ როგორც ბიზნესს და როგორც ფერმერს ჭირდება გარანტირებული შედეგი, შესაბამისად უნდა იცოდე გარანტირებულად, რომ შიგნით ვიტამინები, მინერალები და ესეთი მიკროელემენტები დევს და პრემიქსი ამის გარანტია არის ჩვენ შემთხვევაში და წარმომავლობას ბუნებრივი სინთეზური ამ შემთხვევაში დიდი დატვირთვა არ აქვს. ეს არის შედეგზე ორიენტირებული, რომელიც უარყოფით ეფექტს არ იწვევს არადაირად და არის ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. არიწევს. ეს არის წყარო უბრალოდ იმ მიკროელემენტების, რომლებიც უნდა იყოს დაკმაყოფილებული ცხოველის რაციონში. ნათია, თქვენი პროდუქცია არა მხოლოდ საქართველოს ბაზარს ემსახურება, ვიცი რომ ექსპორტსაც აკმაყოფილებთ ასევე გარკვეულ ბაზრებს და ამ კუთხით რაღაც სამომავლო გეგმებიც გაქვთ და შედეგები. ამაზეც მინდა რომ მოკლედ ვისაუბროთ. კი, ზოგადად კომპანია მზარდი არის, ვთქვით, არ გავჩერდეთ იმ ეტაპზე, ახლა სადაც ვიმყოფებით და რაღაც შორეულ მიზნებსაც ვსახავთ, რა თქმა უნდა. მიმდინარედ მყარად ვართ ამიერკავკასიის ბაზარზე და ვცდილობთ განვითარდეთ ცენტრალურ აზიაში, აღმოსავლეთ ევროპაში. და ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები უკვე გადადგმული გვაქვს, რამდენიმე პირველი ოპერაცია განხორციელებული არის უკვე, მაგალითად ყაზახეთში გვაქვს უკვე გატანილი პროდუქტი და კიდე არის რამდენიმე ქვეყანა, სადაც ოპერაცია განხორციელებია, თუმცა კიდევ მეტი შეგვიძლია და ამ მიმართულებით ვცდილობთ რომ უფრო მყარად გავაკეთოთ პოზიციონირება ამ ბაზრებზე. ძალიან კარგი. თუ გეგმავთ პროდუქციის გამრავალფეროვნებას კიდევ უფრო, ანუ თუ ჭირდება, არ ვიცი, მე 150.000 პროდუქციას უკვე აწარმოებთ, მაგრამ ამ კუთხით თუ უნდა ელოდოს მომხმარებელი რაიმე სიახლის, ან
თქვენი ლოიალური მომხმარებლები თქვენგან რას უნდა ელოდნენ სამომავლოდ, მათთვის უფრო საინტერესო რა შეთავაზება გაქვთ? კი, ანუ ესე თვითმიზანი რომ რაღაცა ახალი პროდუქტები გამოუშვათ, ესე თვითმიზნად არ გვაქვს დასახული, თუმცა უფრო ვცდილობთ რომ მოვერგოთ ბაზარს, საჭიროებებს და შეიძლება არსებული ბრენდის ცვლილებები უფრო ხარისხობრივად გაუმჯობესება, კიდე თუ სადმე მეტი შედეგიანობის მიღება არის შესაძლებელი, ასევე მხარდაჭერის უფრო მეტად გაძლიერება, უფრო მეტად სისტემურად მიწოდება სერვისების გარკვეული. ამ კუთხითაც შეიძლება ჩვენ მარტო პროდუქტში არ ვხედავთ ჩვენს ღირებულებას, ასევე როგორც ვახსენე კონსულტაციებშიც და მოკლედ არ არის გამორიცხული რა თქმა უნდა რომ სხვა პროდუქტები შეიქმნება, თუმცა ჩვენ მუდმივად ვიმუშავებთ იმაზე რომ არსებული პროდუქტები გადარჩეს მინიმუმ იმ ხარისხის რაც დღეს არის, თუ არ გაუმჯობესდება, ასე რომ მუდმივი გაუმჯობესება. მიხარია ამის მოსმენა და აქედან მივდივარ მშვიდად, იმიტომ რომ მართლა გულწრფელად გეუბნებით, უამრავ, დაახლოებით 70%-ში ფერმების რომელშიც დავდივართ, სულ საუბარია თქვენს პროდუქციაზე და გულწრფელად მაინტერესებდა რა ხდება აქ, როგორია თქვენი წარმოების ჯაჭვი და რამდენად უსაფრთხოდ და საიმედოდ უნდა იყვნენ ჩვენი ფერმერები და დავშვიდდი. მომწონს თქვენი საწარმოო ციკლი მთლიანად, რაც თვალი გადავავლეთ. დანარჩენი რა თქმა უნდა მომხმარებელმა თავად უნდა შეაფასოს უკვე თქვენი პროდუქციის გამოცდილებით და მინდა რომ არა მხოლოდ ქართულმა ბაზარმა საქართველოს ფარგლებს გარეთაც ქართული პროდუქცია ჟღერდეს, ასე ვთქვათ. თქვენ კი წარმატებას გისურვებთ და კიდევ ერთ რამეს დავამატებ ამ საწარმოში, სულ ახალგაზრდებს ხედავ. რაც კიდევ ერთი კარგი ამბავია, მოკლედ ქართული ბიზნესისთვის და მით უმეტეს სოფლის მეურნეობისთვის. წარმატებებს გისურვებთ, კარგები ხართ, ჩვენს გადაცემას ჩვენი მაყურებელი ნახავს. მე ვარ ფერმერის Facebook გვერდზე და ჩვენს YouTube არხზე. ვიყურეთ და დაგველოდეთ ერთ კვირაში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.